და ბოლო 1 წელი საერთოდ არაფერი არ გამიკეთებია. და აი ახლა გადავწყვიტე რომ არ შეიძლება ესე ყოფნა, იმიტომ რომ ჩემი ორგანიზაციის დახურვაც მომიწია არასამთავრობო ორგანიზაციის რომელთაც აქ რაღაცა პროგრამებს ვაკეთებდი ხოლმე და აი ახლა რომ დავაზუსტოთ საქართველოში გქონდათ ორგანიზაცია რომელიც არსებული პოლიტიკური ვითარების გამო იმიტომ რომ აგენტად რო არ იძულებული რო ყოფილიყავით რომ აგენტად გავფორმებულიყავით და აი ასეთ არაჩვეულებრივ პროექტებს და როგორც ვიცი მანამდე თქვათ მთავრობასთან ერთადაც რაღაც პროექტები იყო ხო რომელიც ყველა იყო დონორების მიერ დაფინანსებული რა თქმა უნდა ეს არის ძალიან საინტერესო ნაწილი რომ აი მთავრობაც კი დონორებიდან იღებდა უამრავ თანხას რომ მსგავსი დადებითი და პოზიტიური პროექტები განეხორციელებინა თუნდაც რეგიონებში თუ თბილისში. კი, რა თქმა უნდა და აი ამაგას კარგად აი ძირითადად ვინ იყო ჩვენი პროექტების რაღაცებს ისედაც ვაკეთებ მაგალითად Technovation Girls საერთოდ დაფინანსება არ ქონდა და ეს ისეთი მოხალისეობრივი პროექტია. ნუ რაღაც პატარა ქონდა თვითონ ის სათაო ოფისი ამერიკიდან გვაძლევდა $5,000 წელიწადში, მაგრამ ეს არაფერი არ იყო მთელი პროგრამის ღირებულებასთან დაკავშირებით და 23 წელს 23-ში 24-ში შაშან აღარ გამიკეთებია და 24-ში 700 მაგოგო მიიღო მონაწილეობა 350-მა დაასრულა პროექტი და იქიდან მე საუკეთესო 6 დღიან ბანაკში STEM ბანაკში წავიყვანეთ ისე რომ არავის ერთი თეთრი არ დაუხარჯავს